საღამო მშვიდობისა ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასე თემაზე. ასე თემაზე, რას გავს თქვენი ცხოვრება მის გარეშე და რა იყავით მასთან. Da, ისმე რამდენიმე შეკითხვა. Პირველი შეკითხვა, თქვენი გრძნობები მის მიმართ, როგორ ხედავთ ტარო? Მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მესამე, რა ურთიერთობაა ეს, როგორ ხედავს ტარო? Მეოთხე, საით მიდის თქვენი ურთიერთობა? Მეხუთე, რა შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნას? Და მეექვსე, ტაროს თვალი დანახული თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. Ესე იგი, ვსაუბრობთ ისევ და ისევ ურთიერთობებზე. Რას გავს თქვენი ცხოვრება მის გარეშე? Ანუ ისე თქმა მინდა იცით ამით ამ შეკითხვით. Ai თქვენ ცხოვრებაში დაუშვათ ის გასულია, ეს პაუზა თუ რა არის, ეხლა გამოვარკვევთ ამას, მაგრამ მის გარეშე აი თქვენი ცხოვრება რას წარმოადგენს? Მოდით ასე დაუსვათ შეკითხვა, კი ბატონო, რას წარმოადგენს თქვენი ცხოვრება მის გარეშე და რა იყავით მაშინ, როცა მასთან ერთად ურთიერთობდით? Და როგორი იყო თქვენი ცხოვრება მასთან ერთად, როცა ურთიერთობდით? Ესე იგი, რას წარმოადგენს თქვენი ცხოვრება მის გარეშე? Პირველი შეკითხვა, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Რა ურთიერთობა ეს? Როგორ ხედავს ორა ესა, როგორ ხედავს ტარო? Საით მიდის თქვენი ურთიერთობა? Მეხუთე, რამ შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნას? Და მეექვსე, ტაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. Აი ასე. Ასე გამოიყურება ჩვენი სქემა. Პირველი, თქვენი გრძნობები მის მიმართ. Თქვენი გრძნობები მის მიმართ, აი ჩემო კარგო. Შეიძლება იყოს დღე-დაღამე ფიქრობთ მასზე. დღე-დაღამე. Უკვე იცით რა არის, ეს უკვე გადაჭარბებულია თქვენი ემოციები, თქვენი ნერვული სისტემა, თქვენი ქვეცნობიერი. Ეს ყველაფერი არის უკვე გადავსებული, ერთგვარად უკვე ნეგატიურად არის უკვე განწყობილი, ნეგატიური ენერგიების ის არის, რა ქვია, სისავსე. Უფრო, იმიტომ რომ გადაჭარბებული არაფერი არ მარგა სამყაროში, ხო? გადაჭარბებული ფიქრი, გადაჭარბებული სიყვარული, უნდა იყოს გაწონასწორებული ეს ყველაფერი. Და აი თქვენი მდგომარეობა სწორედ ეს არის, უფრო ნევროზული, დეპრესიული, ემოციური და ასე შემდეგ. Პირველი შეკითხვის პასუხი ეს არის, როგორ ხედავთ ტარო? Აი ასეთნაირად ხედავთ თქვენ დეპრესიაში. Მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი ფიქრობს თქვენზე? ეფიქრება ყოველ შემთხვევაში. Მოდით აბა ვნახოთ, რა მიზეზით წავიდა ის თქვენგან. Როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ მიზეს? Ეს თქვენგან მოდის თუ ის წავიდა თქვენგან? აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ. Უფრო ჩანს რომ თქვენგან. უფრო ჩანს თქვენგან რომ თქვენი მიზეზით წავიდა ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან. Და სხვათაშორის ენატრებით მინდა გითხრათ, რა ურთიერთობა ეს, როგორ ხედავს ტარო? Რა ურთიერთობა ეს? ეს ურთიერთობა არის, იცით როგორი, რა ბეწვის ხიდზე რო გადის ადამიანი, ბეწვის ხიდზე. აი სადაც არის, რომ აი გაწყდება ბაგირი, მოგესმით? აი რაღაც ისეთი ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში. როგორ ხედავს ორაკული? აბა ვნახოთ, რისი თქმა უნდა აი ამ კარტს. Ისე თქმა უნდა.
ai დაძაბულობის, ემოციურობის, ნუ რაღაც რაღაცა ძაბავთ, აშკარად ის არის უთანხმოება და შეუფერებელი ტემპერამენტი, შეუფერებელი ხასიათი, რაღაც აი ესეთი სიტუაცია თქვენს ურთიერთობაში. მეოთხე, საით მიდის თქვენი ურთიერთობა? Საით მიდის თქვენი ურთიერთობა? ჩემო კარგო, აი ნახეთ, საით მიდის თქვენი ურთიერთობა? Რატომ არის ასე დამძიმებული? Ვინ გაძალებთ ხალხო ერთად ყოფნას? Მე ვერ გავიგე. Თუ კანონიერი ცოლქმარი არა ხართ, ვინ გაძალებთ რომ ასე გიჭირთ ერთად ყოფნა? Თქვენი ცრემლები ჩანს. Arată თქვენგან მოდის ის მიზეზი რომ თქვენგან წავიდა ეს პიროვნება. Aba vnachot, როგორ ხედავს ტაროს კარტი, ეს pauza tu, samudamot, წასვლა ამ პიროვნების თქვენი ცხოვრებიდან. Aba vnachot, ეს pauza tu, samudamot, წასვლა თქვენი ცხოვრებიდან. Pauza tu, samudamot, წასვლა თქვენი ცხოვრებიდან. Pauza, ჩემო კარგო, დროებით არის წასული. Დროებით და ის სავარაუდოდ ისევ დაბრუნდება. Მოდით აბა ვნახოთ როგორ დაბრუნდება. Მისი დაბრუნების დროს, მისი ხასიათი, მისი განწყობა, მისი შერიგება. Აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი? Აი ამ მომენტს, აი ამ შეხვედრას, ამ შერიგებას როგორ ხედავს ტაროს კარტი? Აბა ვნახოთ ამ შერიგებას როგორ ხედავს აბა თქვენი გრძნობები, როგორ ხედავს თქვენს გრძნობებს ტაროს კარტი? Აი ნახეთ როგორ ხედავს, ნახეთ დიდი სიხარული, ენერგეტიკული, რაღაც მანდალასავით არის. Აი ეს არის თქვენი შეხვედრა, ჩემო კარგო, აი ასეთი ენერგიებით სავსე, პოზიტიური ენერგიებით სავსე. ეს არის სურვილი, სიყვარული, ფიზიკური ლტოლვა და აი ყველანაირი სიყვარული. Ისეთ რა არის ზოგჯერ საჭიროა, რომ შეყვარებულები ცოტახანს დაშორდნენ ხოლმე. Დაშორდნენ და მერე უნდა მოენატროთ ერთმანეთი. Იმიტომ რომ მობეზრების ნიადაგზე ძალიან ბევრი წყვილი შორდება ერთმანეთს. Შემდეგ მეხუთე, რამ შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნასო? Რამ შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნას? Ფრენს ერთად ყოფნას ხელი შეიძლება შეუშალოს, იცით, ამ პიროვნების მხრიდან, ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან, აი ამ ურთიერთობით გადაღლამ. Შეიძლება გადაიღალოს ამ ურთიერთობით, შეიძლება მობეზრდეს ეს ურთიერთობა. Აი ეს არის მიზეზი ერთადერთი, იმიტომ რომ აქ სხვა ქალი არ არსებობს, არ ჩანს სხვა ქალი. Ეს არის ერთადერთი მიზეზი, რომელიც შეიძლება გახდეს აი ამ თქვენი დაშორების მიზეზი. Რომ აი მობეზრდეს უბრალოდ ამ ურთიერთობაში ყოფნა. Ხო, მობეზრდა. მობეზრების ამბავი ჩანს. Თუ თქვენ დაშორდებით ერთმანეთს, ეს იქნება მობეზრება. Ამ ადამიანს ენატრება რაღაც მომენტში თავისუფლება. Თავისუფლება. Მე არ ვიცი ხო თქვენთან რატო იყო ასე შეზღუდული და რა ზღუდავს თქვენთან. Თქვენ აქ არ ჩანხართ როგორც მეუღლე და რაღაცა და რა ზღუდავს თქვენთან, არ ვიცი. Ну, в общем случае, უნდა მეტი თავისუფლება. Ეთყობა რაღაცა ультиматуმებს უყენებთ თქვენ, გესმით? Და კაცებს კიდე არ უყვართ საყვედური? Ара. Аба მე ექვსე ვნახოთ ტაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. Თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა არის ნაკლები, ჩემო კარგო, იმიტომ რომ ეს ადამიანი უკვე ახდენს შედარებებს, შეიძლება თავის მეგობრის შეყვარებულთან. Მეგობრების რომ ისინი უკეთესად ეჩვენება, რომ ისინი უკეთესად არიან, ისინი უკეთესად უგებენ ერთმანეთს და თქვენ კიდევ ვერ უგებთ ერთმანეთს, რაღაც აი ესეთ შედარებებს ახდენს ეს პიროვნება. Აი ნახეთ და ამ პიროვნების გაციება ჩანს თქვენს მიმართ ამ ნიადაგზე. Უფრო მობეზრების და ამ ურთიერთობის მიმართ რაღაც გულგრილობის რაღაც ნიშნები ჩანს. Ამ გესმით, გულგრილობის ნიშნები. Მოდით იცით რა ვკითხოთ ახლა ჩვენ? Რომ აი თქვენგან წასვლის მერე, ხო? Აი მას თუ ელოდება ვინმე? Აბა ვნახოთ. Თუ ელოდება მას ვინმე, აი დაუშვათ თქვენგან წავიდა. Ვინ ელოდება მას? Ქალბატონის სახით.
ვინელოდება მას, თუ რას ხედავს ტაროს კარტი, აი ამ მიმართულებით. Ქალბატონს თუ ხედავს, აბა ნახოთ. Აი ხედავს ქალბატონს, რომელიც არის ჩასაფრებული. Რომელიც არის ჩასაფრებული პირდაპირ აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. Რომ ესე ჩასაფრებულია ეს კაცი გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან და გამოჩნდება ეს ეს ქალბატონი. Მის სიხარულს საზღვარი არ აქვს. Გესმით? Მის სიხარულს საზღვარი არ აქვს. Აბა მოდით შევეკითხოთ ახლა მათი ურთიერთობის გაგრძელებას თუ აქვს პერსპექტივა და როგორ ხედავს ამას ტარო. Მათი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი? Მათი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Აქ არის აქტიური ძალიან ეს ქალი, ქალი იქნება აქტიური. Da, აძლევს მიმართულებას და რო იტყვიან აი წინ გაუძღვება ამ ურთიერთობას რომ აი იცით როგორ მომყევი რაღაც აი ესეთ ნიშანს აძლევს და ესეც ცხვარივით მიყვება ამ ქალს თუმცა მინდა გითხრათ რომ ურთიერთობა შემდეგ მიმდინარეობს ნელა ნელი განვითარებით აბა ვნახოთ პერსპექტივას როგორ ხედავს ამ ურთიერთობის პერსპექტივას იმ სხვა ქალთან აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივას როგორ ხედავს ტაროს კარტი იმ სხვა ქალთან ამ თქვენი პარტნიორის. Ara, ara, იმასთანაც უფუჭდება ურთიერთობა ჩემო კარგო. Აი, უფუჭდება მასთანაც ურთიერთობა. Ну, ეტყობა რაღაცა ხასიათია ამ კაცში, რაღაც ისეთი რომ ვერ უგებს ქალებს, ან ქალები ვერ უგებენ. Ან აუტანელი ხასიათისაა. Ну, рагацашия сакме в любом случае. Мис хасиатчия в любом случае проблема. Мис хасиатчи, а эс пировнеба. Арис рагаца моментებში უკვე მომაბეზრებელი და აუტანელი ქალისთვის. Хо, а ესეთი იყო ჩემო კარგებო ოშო ძენ ტაროს გაშლა. Да модит ალბათ თქვენზე და შევეკითხები ახლა მე. Როგორ ხედავთ თქვენ? Мамакаცი ხო შევეკითხეთ? Ახლა თქვენზე და შევეკითხოთ. Თქვენი პირადი ცხოვრება, აი მამაკაცი ჩავაბარეთ წარსულს, ხო? Აი ახლა როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ცხოვრება? Როგორ გაგრძელდება? Აბა ნახოთ. Როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ცხოვრება? Როგორ ხედავს ტაროს კარტი სხვას? Სხვა მეგობარ მამაკაც თქვენს გვერდით. Აბა როგორ ხედავს? Taros karti sva megobar mamakas tkens gvertit. Tkven jer ragatsa dro dagjirdebat rom ro itqian gatsona sordet da gons moegot rats mokhta ai gaanalizot es qvelaperi da gaiazrot gadaafasot ase vtkvat rom ai am es pirovneba ra iqo tkventvis tkven ra iqavit mistvis da bolzobols ra urtiertoba iqo es კვენტვის და აი ამისი გააზრება ისე რომ ბოლომდე უნდა გაუშვათ ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან ბოლომდე თქვენ გელოდებათ კარგი ურთიერთობა რაც აი აქაც ჩანს აქ ჩანს თქვენი მარტოობა დროებითი მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა ყოფოთ არ გაივლის ეს მარტოობა თქვენ მოახდენთ გადაფასებას და ვნახოთ აბა როგორი პიროვნება შეგხვდებათ. Ასე ვთქვათ საბედო. Აბა ვნახოთ როგორ ხედავს თქვენ საბედოს ტაროს კარტი. ოშოძენ ტარო როგორ ხედავს? როგორ ხედავს? Აბა ვნახოთ. თქვენ გინდათ, აი მთელი გულით და სულით გინდათ რომ გყავდეთ მეგობარი მამაკაც ისეთი რომელსაც ეყარებით. ისიც ეს იყო მტკივნეული დასასრული, ვერ გეტყვით რომ არ იყო მტკივნეული, მართლაც აი кай ხანი გაყვებათ ეს. აი ხლა ვიღებ და აქაც კი ჩანს, აი ამისი კვალი რომ მიყვებათ ხასიათებზე. ხო. და შემდეგ ჩანს აი ესეთი გამონათება, ნახეთ.
ესეთი გამონათება, ეს მოხდება ისე, რომ აი თქვენ ვერც კი შეამჩნევთ, ისე გამოხვალთ აი ამ სიტუაციიდან, ამ მძიმე ფიქრებიდან, ისე გამოხვალთ, რომ უცბად გამონათდება თქვენ ცხოვრებაში. Uspat gamunat deba. Da, mai show ritmchi, da, îți scrie tăcere, bai, ce mă cargo da, modi te va vna hot, erti sami arganit, tkveni sabedo, ikneb da ina hos, oșoțent arom, ahlo mama valși tu aris, aba vna hot vinme, ahlo mama valși, ahlo mama valși, ahlo mama valși, arčans, arčans, aseti vinme, ce mă cargo. Ai ესეთი იყო ოშოძენ ტაროს დღევანდელი საღამოს ესეთი საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რას წარმოადგენს თქვენი ცხოვრება მის გარეშე და რა იყავით მასთან ერთად და რას წარმოადგენდა თქვენი ცხოვრება მასთან ერთად. ესე იგი, რას წარმოადგენს თქვენი ცხოვრება მის გარეშე და რას წარმოადგენდა მასთან ერთად. Დავსვით ექვსი შეკითხვა ოშოძენ ტაროსთან. ესენია: თქვენი გრძნობები მის მიმართ, როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო? Მეორე შეკითხვა: მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მესამე შეკითხვა: რა ურთიერთობა არის ეს, როგორ ხედავს ტარო? მეოთხე: საით მიდის თქვენი ურთიერთობა? მეხუთე შეკითხვა: რამ შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნას? მეექვსე: ორაკულის უკაცრავად ტაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. Აი ექვს შეკითხვას გაესვა, გაეცა პასუხი და შეგახსენებთ, ტაროს კარტი მუშაობს ლატარის პრინციპით და ეს გაშლა არის თქვენთვის, ვინც ეხლა მიყურებთ. Ვერ გეტყვით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდებოდა, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, მაგრამ რაღაცა მაინც გენიშნებოდათ, რაღაცა ნიუანსი, რაღაცა ინფორმაცია. გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, უფრო მეტი სიზუსტისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. Vimeurep numărul 599-577-343. Personalurat taros gashlis msurvelebistvis gaishleba Lenormanis orakuli. Ase rom damireket, damimesijet Viber-ში, WhatsApp-ში an Messenger-ში momtseret, sheidzleba Facebook-ში ar viqo, da amiton Viber-ში momtseret და გამოიწერეთ ტაროს არხი და მადლიერება გამოხატეთ, უკვე იცით როგორც, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ მოწონების ხილაკზე, ეს იქნება თქვენი მადლიერების გამოხატვა. Ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.